უნდა მოგიყვეთ ერთი ქალბატონის შესახებ, რომლის გამოჩენა სცენაზე თუ ეკრანზე ყოველთვის რაღაც სიხარულთან ასოცირდება. შეიძლება ძალიან პატარა ეპიზოდში ჩნდებოდეს ის, მაგრამ ყოველთვის იმ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანს, ხარისხიანს და განსაკუთრებულს ტოვებს ხოლმე. ეს არის ალბათ დიდი პროფესიონალიზმის და დიდი არტისტული ხიბლის დამსახურება, რომლითაც ყოველთვის გამოირჩეოდა ქალბატონი ლია კაპანაძე და მე ყოველთვის როცა ლია კაპანაძეზე ვსაუბრობ ხოლმე, ჩემთან ასოცირდება ის მინდვრის ყვავილი, რომელიც ასფალტს ამოხეთქავს და მაინც ამოვა ხოლმე. ძალიან რთული ცხოვრებით იცხოვრა ლია კაპანაძემ თეატრშიც, კინოშიც ძალიან ბევრი გულისწყენა ჰქონდა, მაგრამ მან შეძლო რომ ისეთივე პიროვნული პრინციპებით ყოფილიყო დღემდე, როგორიც იყო მთელი მისი შემოქმედებითი ცხოვრება და დღემდე აქტიურად არის ჩართული რეპერტუარში, ხშირად იღებენ კინოში და მე მგონი ლიას დიდი პაუზა არც ქონია, იმიტომ რომ ყოველთვის ის იყო მოთხოვნადი მსახიობი. სწორედ ლია კაპანაძე არის ჩვენი სტუმარი, რომელსაც რამდენიმე დღეში 8 მარტს შეუსრულდება 85 წელი. 8 მარტს ქალთა დღეს. ქალბატონო ლია მოგესალმებით. ისევ გვირილასავით ხართ, ისეთივე ლამაზი, როგორც წლების წინ ახლა ჩვენ ფოტოებს ხედავთ. ყოჩა ქალბატონო ლია. ქალბატონო ლია, პირველ რიგში დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან და მე ვიცი რომ სხვა ტელევიზიებს ყველას უარი უთხარით, იმიტომ რომ ჩვენთან უნდა მოსულიყავით და გილოცავთ ამ თარიღს, რომელსაც დარწმუნებული ვარ თქვენი თეატრი ისე ღირსეულად აღნიშნავს, თუმანიშვილის თეატრი, რომელიც ამას თქვენი შემოქმედება იმსახურებს. ძალიან ბევრჯერ გქონდათ მოცემულობა რომ ხელი ჩაგექნიათ და დაგენებებინათ ამ პროფესიისთვის. მე ისიც ვიცი რომ რუსთაველის თეატრის მხარესაც კი არ დადიოდით, როდესაც მოგიწიათ თეატრის წამოსვლა, ისეთი გულისწყენა გქონდათ რომ მეორე ტროტუარით სარგებლობდით რუსთაველზე. რამ განაპირობა რომ ესე გემტრიათ სულ ეს ასფალტი და გაგეგრძელებინათ თქვენი კარიერა? იცით რა არის აი ადამიანი თავის პროფესიას რო ირჩევს მერყეობს ან უნდა ვთქვათ ექიმი გამოუვიდეს ან პედაგოგი რაღაც, მაგრამ მე ბავშვობიდან აი არავინ არ დაიჯერებს ისე მოყოლილი მაქვს ზოგჯერ რომ პატარა ვიყავი ძალიან ალბათ ესე იგი 6-7 წლის ვიყავი და რატომღაც მოვხდით კინოსტუდიის პავილიონთან. ანუ გადაღებაზე მოხდით? არა. შეგხვდით მუსტაიდის ბაღში გვასეირნებდნენ ხოლმე ხშირად და გამოვიარე და ეს დიდი პავილიონი იყო ღია და მიდიოდა გადაღება. და აი ამ სინათლემ ეს რაღაც ახლა მე საიდან ვიცი რა სიღებდნენ მაშინ, მაგრამ მოგაჯადოვათ გარემომ ალბათ, ხო? და ვუყურებდი, აღარ მინდოდა რომ მეუბნეოდნენ წავიდეთ, ისე კარგად მახსოვს, მეხსიერება მაქვს არაჩვეულებრივი და არ მივდიოდი და რომ წამოვედი იქიდან, მე მესამე კლასში ვიყავი და ჩემი და ამთავრებდა სკოლას. არ იცოდა რა პროფესია აერჩია და მე ვთხარი მე ვიცი მეთქი რომ მე უნდა გამოვიდე მსახიობი მეთქი, აი იქ მეთქი რო იღებდნენ მეთქი, ჩემი და ჩემზე უფროსი იყო, მე უნდა გამოვიდე მსახიობი. ეხლა შენო მესამე კლასში ხარ და მსახიობი მანამ 1000 ჯერ შეგეცვლება აზრი და დავწერეთ კიდევაც ხელწერილი რომ მე ლია კაპანაძე რომ დავამთავრებ სკოლას გამოვალ მსახიობი. ასე აღიხდეთ ყველაფერი. თუმცა ყოფილა შემდეგ მოგვიანებით ისეთი მომენტი, როცა გინანიათ ეს გადაწყვეტილება. თუნდაც ტკივილის აი როგორც ნიკამ თქვა რომ მართლა ძალიან რთული გზა მქონდა მე შემოქმედება. ქალბატონო ლია, სილამაზით ტოლს არ გიდებთ არავინ. თქვენი ხმა რაღაცა ხავერდოვანი საოცრება. თუმცა ეს ყველაფერი, ამ ყველაფერმა არ განაპირობა ის, რომ თქვენ ძალიან ბევრი ფილმი გქონდეთ, ნიჭი თავისთავად. რატომ მოხდა ისე, რომ არ გამოიყენეს თქვენი აი ეს ყველაფერი? ხო, იცი რა, ხშირად მიფიქრია მაგაზე, მაგრამ აი ეგეთი სერგო ზაქარიაძე იყო ჩემი პედაგოგი. და რუსთაველის თეატრში რო ვიყავი, ნუ რა თქმა უნდა 1-12 როლი მაქვს ნათამაშები და სხვათა შორის დონეა და არა ისე რომ დიახ, ოღონდ სცენაზე იყო. და როდესაც აი საოცარი რაღაცეები მაქვს ხოლმე, ზოგჯერ ჩემი ცხოვრება მისტიკა მგონია. დიახ. დიღომის მასივში ვცხოვრობდი და დიდი გზა იყო თეატრამდე ავტობუსში ვარ და
ესე იგი ვგრძნობდი, რომ თეატრში უფრო მეტის გაკეთება შემეძლო და ამის შანსს არ მაძლევდნენ. და ვამბობ, რომ ეხლა მე რომ კინოში დამიძახონ. აი მე ვიცი რასაც გავაკეთებ. იმას ვიზავ. შევედი თეატრში და ამ დროს მეუბნებიან, რომ წერილი დაგიტოვესო, ხსნი წერილს და იყო ცხონებული რეზო ჭარხალაშვილი ასეთი, რომელიც იყო მიშას სტუდენტი, ჩვენს ლექციებს ხშირად ესწრებოდა და ძალიან კარგად მიცნობდა. და ამ წერილში ეწერა, რომ ლია ხვალ 3 საათზე მოდი ამა და ამ ოთახში კინოსტუდიაში და მივედი და მერაბ კოკოჩაშვილი იჯდა, ესე იგი მაგიდასთან და რეზო მეუბნება, რომ აი ეს არის რეჟისორი, რომელმაც ფილმი უნდა გადაიღოს და ჩვენ გვინდა, რომ შენ თავარ როლი ეს არის დიდი მწვანე. ანუ 70 როლი, რომელიც თქვენ ითამაშეთ ქართულ კინოში, პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი იყო დიდი მწვანე. პირველი ჩემი როლი იყო ზღვის შვილები. აი აგერ ხედავს ახლა მაყურებელი. ასე დაიწყო კინო პარალელურად თეატრი. არა, იმას ვამბობ და რო ვითამაშე ეს ფილმი, არა, ჯერ ერთი დანიშნეს როლზე მედეა ჩახავა და მე დავრჩი იმის გარეშე, თამაშგარე მდგომარეობაში. ერთხელ შემხვდა მერაბი და იქ იყვნენ ბიჭები, ხმის ჩამწერი სტუდია იყო და მეუბნება, ეხლა ძალიან მორიდებული და ესეთი ადამიანია ნამდვილად ხო და ნუ ეცით რაო ლიაურო თქვენ არაო მედიკო დავამტკიცეო. მე ვთხარი ნახევარი ფილმი რო კონდეს გადაღებული, ამ როლს მე ვითამაშებ, იმიტომ რომ ჩემნაირად ამ როლს ვერავინ ვერ ითამაშებ. ასე უპასუხეთ მართლა? აი ზუსტად ესე უთხარი. მე ის ბიჭები ვინც იქ იყვნენ რო გამიცნეს და რამე კაცო ვიფიქრეთ ეს ნაგლი კაცი ვინ არისო რაღაც. იმდენად დარწმუნებული ვიყავი. კიდევ რაში იყავით დარწმუნებული ცხოვრებაში? ძალიან ცოტა დრო გვაქვს და მხოლოდ ამ ეპიზოდზე რომ არ ვისაუბროთ, არის კარიერა და არის პირადი ცხოვრება, რომელიც ერთად ხშირად არ გამოდის, როგორც ამბობენ. იცით რა, ეს იყო ჩემი გადამწყვეტი საეტაპო როლი და ნუ მოკლედ თეატრში კიდევ ვითამაშე ტავსტანოგოვთან მესჩანებში და იქაც მომიწეს მთელი, აი არ ვიცი ამ მსახიობებს რა უნდათ ჩემგან. დიახ. ხო და თქვენი ყურება უნდათ. და არ მაძლევდნენ შანსს რომ მე გამოგეჩინა თქვენი შესაძლებლობა. შესაძლებლობა კი არა, რომ გამევლო რეპეტიციები, დუბლიორი მყავდა. თუმცა სხვა მსახიობები რაღაცა სხვადასხვა გზებს ნახულობენ, რომ მიაღწიონ თავის რაღაცა მნიშვნელოვან წერტილს. თქვენ არ გიხმარიათ ეშმაკურად არ მოქცეულ ხართ, რომ რაღაც კონკრეტული მოგეპოვებინა. მე ვარ თავისუფალი ადამიანი. თავისუფლება რა არის? როცა შენ ზურგს უკან არა გაქვს სიმძიმე და მშვიდად გძინავს. და მშვიდათაც მძინავს და რომ მეძინა და რომ ვიძინებ, მარტო ვფიქრობ დღესაც კინოზე, თეატრზე, შემოქმედებაზე. სულ იმას ვამბობ, რომ მე რომ მსახიობი არ ყოფილიყავი, რა პროფესიას ავირჩევდი და რა თქმა უნდა ფსიქოლოგი ვიქნებოდი. ფსიქოლოგი. თუმცა ეს რამდენად გადგებოდათ თუნდაც თქვენს ცხოვრებაში, თქვენს პირად ცხოვრებაში, იმიტომ რომ აი დასაწყისშიც ვახსენეთ, რომ საკმაოდ ცოტი უკომპრომისო და ძალიან პრინციპული ადამიანი იყავით და სულმცირეც კი და ხართ. სულმცირეც კი იყო საკმარისი, რომ აი საყვარელი ადამიანებისთვის არ გეპატიებინათ ძალიან ბევრ რაღაცებში არ ვპატიობ ადამიანს, ის თუ გულწრფელი არ არის. მე რატომ უნდა მოვიდა ის რაღაც შეცდომა, ასეც ხომ ხდება? იცით, უნებლიე შეცდომები არ არსებობს. ბევრი ადამიანი მოგიჭრიათ ცხოვრების გზიდან. ესეთი ახლო ურთიერთობა გვაქვს და თქვენ როცა ახალ წელს მილოცავთ ხოლმე, სულ ამბობთ ესეთ ფრაზას, რომ მე ბევრი კაცი არ ამყავს გარემოცვაში, სულ რამდენიმე და შენ გილოცავ. ამან ხო არ განაპირობა, რომ ბევრი კაცი არ დარჩა თქვენ გარემოცვაში და აი ესე თქვენი პრინციპი ბევრი კაცი რაც მინდოდა ერთი კაცი ამოვირჩიეთ. ერთი ჯობია აშკარად. არა კაციც, ქალი ზოგადად. არა, ისიც რა
აი გეფიცებით ყველაფერს რომ მე რომ თეატრში შევდივარ აი რო იტყვიან თეატრი იწყება შესასვლელიდან ხო აი რომ ხვდებიან ადამიანები ისეთი ბედნიერი ვარ რომ მე დღეს ყველაზე აი ამ ასაკში რომ ერთადერთი დავიმსახურებ უფროსი თაობა ხართ მაგ თეატრში უდიდეს პატივს მცემენ ჩემი შვილის და შვილიშვილის სტოლი მსახიობები არიან. ეხლა მე იმათან არაფერი პირიქით სულ ვცდილობ რომ რამე შენიშნა უთხრა. ეხლა ასე თუ ისე რაღაც გამოცდილება მაქვს ხომ სწორია და ყველა არის ძალიან მადლიერები. თუ ტექნიკური პერსონალი თუ სხვათა შორის მარჯანიშვილის თეატრშიც ყველას უყვარდი, რუსთაველშიც, მაგრამ ეხლა რო ასაკი მაქვს და ამ სითბოს უფრო მეტად ვგრძნობ. ანუ ეს არის ყველაზე დიდი ბედნიერება. ეს არის ყველაზე დიდი ბედნიერება. ალბათ ისიც რომ როდესაც გამოდიხართ დღემდე სცენაზე, აი 7 პატარა პეპე ვნახე ამასწინათ, ტაშით ეგებება მაყურებელი? 2 წუთი 3 წუთიანი ეპიზოდი აქვს, გადის და ტაშით აცილებს ქალბატონილიას და ეს არის ალბათ ყველაზე დიდი ბედნიერება. ქალბატონილი არ შემიძლია არ კითხოთ თქვენ შვილზეც და შვილიშვილზეც, რომელიც ძალიან წარმატებულები არიან და საქართველოს საზღვრებს გარეთ მოღვაწეობენ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ. რო გითხრათ მათ შემოქმედების შესახებ? ესე იგი, ნუ ჩემი ქალიშვილი არის მხატვარი და ჩემი შვილიშვილიც არის მხატვარი. რომელიც ვენეციის ბიენალზე საქართველოს სახელით გამოდის და წარადგენს საქართველოს სახელს და ესე იგი მე ესე ვიცი რომ თუ არ ვცდები რაღაც ქართულ ასოებზე აქვს ეს გამოფენა შექმნილი. საოცარი ინიციალებია და ძალიან დიდი პრესა მოყვა. ხო, მე ალბათ თქვენ უფრო მეტი იცით ვინმე მე, მაგრამ ეს ვიცი და ძალიან მიხარია. მე ჩემ ცხოვრებაში ყველაზე დიდი ესე იგი ადამიანი რომ მოდის ცხოვრებაში იმ აი ეხლა ის რომ პროფესია ეს არის უკვე მეორე პლანი ადამიანის ცხოვრებაში, მაგრამ პირველი ის არის რომ მოვა ადამიანი ცხოვრებაში და იმან თავის მისია უნდა შეასრულოს, უნდა გამრავლდეს, მაპატიეთ. მე უბედნიერესი ადამიანი ვარ, რომ მოვედი ცხოვრებაში, მყავს შვილი, მყავს შვილიშვილი და მყავს შვილთა შვილიც შემეძინა. ჩემო კარგემო და მაქვს ჩემი პროფესია, მაქვს არაჩვეულებრივი ჩემი ნათესავები, ჩემი დიშვილები, რომელიც თითქმის ჩემი გაზრდილები არიან, მაქვს არაჩვეულებრივი მყავს კოლექტივი და ხართ თქვენ. ეს არ არის ზედმეტი სიტყვები, რომ მე ყოველთვის რო ვზივარ ტელევიზორთან თქვენ ხვდებით. და უდიდეს პატივს ვცემ თქვენს შემოქმედებას. მადლობა. აი ეს არის ადამიანი და ვარ თავისუფალი. ზოგჯერ ეს შეიძლება მატრაკვეცობით გამომივიდეს, მაგრამ ჩემ თავს ხომე ვადარებ ირემს, რომელიც მიდის ლაღად. თავისუფლად და თავისუფლად მიდის. რა ჯობს ამაში? მე ვარ აი ესეთი თავისუფალი ადამიანი. გისურვებთ რომ სულ შეინარჩუნოთ ეს ზურგს უკან არაფერს არ ვიტოვებ. ყველა მეგობარს ვეტყვი სიმართლეს. რანაირიც არ უნდა იყოს. აი ყველა მინდა რომ სცენაზე რო გამოდის და აი დავინახავ პატარა აი ვეტყვი რომ იცი რა ეს ჯობია ესე გააკეთო და იჯერებენ ეს უფროს თაობასაც კი დიდი ბოდიშებით ვეტყოდი ხოლმე რომ იმიტომ რომ ბავშვობიდან ჩვენი ოჯახი იყო შემოქმედებით აი ახლა უბრალო ხალხი ვიყავით დიახ მაგრამ ძალიან ხელოვნების მოყვარული და კარგი ადამიანები რაც თავად ძალიან უბრალო ადამიანები ჩვენთან იყო სულ მუსიკა იყო მხატვრობა ლაღად გაიზარდეთ რაც ძალიან მე მიყვარს ჩემი სოფელი ძალიან დედა ჩემი იყო კავთისხევიდან დიახ და ამ სოფელში თელი ბავშვობა გავატარე მე დიახ
კავთის ხებზე ჩვენ ქონდა გადაცემა და იქ ძალიან ამაყობენ თქვენით და ძალიან ნამდვილად. კი, მე ვიყავი პირადად. ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ, რომ მოხვედით სამწუხაროდ დრო არ ყო გაიგეთ. ხო გენაცვალე, თორე ბევრს ვილაპარაკებ. და სიამოვნებით მოგისმენდით. წარმატებები გილოცავთ წინასწარ კიდევ ერთხელ იუბილეს. დიდი დაწმუნებული ვარ კიდე არაერთი როლით გაახარებთ მაყურებელს თეატრშიც და კინოში. ერთი რამეს ვიტყვი, მიხარია რომ 80 წელი რო შემისრულდა, გახსოვს ნიკა რომ დამიძახეთ თქვენ და მომილოცეთ კი ბატონო. და მითხარი ესე რომ 5 წლის შემდეგ კიდე შევხვდებით 85 წლის. ბატონია 90 წლის რო შესრულდებით დანიკო იცეკვებს კინტავს. ვიცეკვებ და იცით რა დიდი მადლობა ახლა თქვენ ძალიან დიდი სტიმული და ყველაზე კარგი გაკვეთილი ახლა თქვენგან ავიღე ის რომ არაფერი არ დავიტოვოთ და ყველაფერი გავცეთ შვიდად დავიძვენთ აი ეს არის ასეთი ლამაზი მინდა სულ იყოთ და აი ასეთი ლაღი დიდი მადლობა ამისთვის ერთმა ექიმმა რომ მკითხა რატო ხარ ესეთი იმიტომ რომ მე ვარ მართალი ადამიანი და ეს არის ყველაფერი მოკლედ მართალი ადამიანი იყო ჩვენი სტუმარი რომელიც 85 წლის არის თუმცა 20 წლის გოგონას არ შეუძლია იყოს ისე როგორც ქალბატონი